არის თუ არა საფრთხე ვიქტორ ორბანის პოზიცია უკრაინის გარდა სხვა ქვეყნებისთვისაც, რომლებსაც ევროკავშირის გაფართოების დოკუმენტი ეხება, მათ შორის არის საქართველოც. უნგრეთის პრემიერის განცხადებები განსაკუთრებული ყურადღების საგანია 14-15 დეკემბერს დაგეგმილი ევროკავშირის ლიდერთა სამიტის წინ, სადაც საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების საკითხი უნდა გადაწყდეს, უკრაინისა და მოლდოვისთვის კი გაწევრიანების მოლაპარაკებების დაწყების საკითხი. ამის პარალელურად დღეს ბუდაპეშტში გაემგზავრა ირაკლი კობახიძე ქართული ოცნების თავმჯდომარე უნგრეთის დედაქალაქში 4 დღიან ვიზიტს იწყებს. ასევე ევროპული საბჭოს ლიდერის მიმართ ორბანის წერილის გამო შარლ მიშელმა ჩინეთში ვიზიტი შეწყვიტა. რას გეგმავს შარლ მიშელი? ლუკა ხაჩიძე გვიერთდება თემის დეტალებით. Tiah, sapo Charles Michelis mier chinetchi vizitis shetsqeta, rata Evrokavshiris liderebtan diskussia gamartos miutiteps situatsiis simdzimeze, romelits Viktor Orbanma shekmna. Rogor chans momdevno dgheebshi am kutkhit vikhilavt araerts siakhles, saintaresoa ras daupirispireben Ukrainis mkhardamjari kveqnebi Orbanis vetoti mukharas. Rats shekheba sakartvelos martveli gundis tamjdomaris vizits Ungretshi, vizitis mizani ar zustdeba, tumtsa dagegmili shekhodrebis tematikidan gamomdinare ashkaraa rom tavari sakitkhi eurointegratsia ik Delegațiași Irakli Kobakhidzis garda arian ocnebis sva liderebits, mat choris Gia Volski, romelmats sul akhlakhans tkva rom tu Orbani Kievtan molaparakebebis daqebas dablokavs da es gavlenas moaxtens Tbilisis shansebzets miigos kandidatis statusi, mashin damnasheve ikneba bloki da ara Ungretis premieri. Raton tsavida Kobakhidze Viktor Orbantan akhla მისი მთავრობის წარმომადგენლებთან, როდესაც უნგრეთის პრემიერი წერილს-წერილზე აქვეყნებს და გაფართოების პროცესის საბოტაჟის სურვილს არ მალავს, ოცნების სატელით ხალხის ძალაში თქვეს, რომ ეს უბრალოდ ამთხვევა. ზოგადად ოცნებას და საპარლამენტო უმრავლესობას ერიდება ორბანის კრიტიკას და ძალიან ზოგადი შეფასებების შემოიფარგლებიან ლიდერები, როდესაც კითხვებია ორბანის მიერ გაფართოების პროცესის საბოტაჟზე. ორბანი კიევის წინააღმდეგ მოქმედებით თბილისის წინააღმდეგაც მოქმედებს, თუმცა ოცნებას ამის აღიარება არ სურს. Ძალიან ცუდია, რომ საქართველოს ხელისუფლებას ევროპაში არ ყავს მეგობრები და ერთადერთი მეგობარი ეს არის პუტინისტი, პროვოკატორი და შანტაჟისტი, ოდიოზური ფიგურა ორბანი. ოდიოზური პოლიტიკურ ლიდერებთან ურთიერთობა ეს ნიშნავს საქართველოს ხელისუფლების მიერ აღებული პრორუსული ხაზის გატარებას. რაც შეეხება ვიქტორ ორბანის ანტიუკრაინულ განცხადებებს და იმას, რომ მას აქვს სურვილი, რომ დაბლოკოს ევროკავშირის გაფართოების პროცესი, ბუნებრივია, რომ თუ ეს ასე მოხდა, ეს არ შეეხება მხოლოდ უკრაინას და მთელი პაკეტი ჩავარდება ორბანის მიერ ამ გადაწყვეტილების რეალურად აღსრულების შემთხვევაში. უნდა იმედი უნდა გქონიათ, რომ ევროკავშირი ასე რომ ხეშად ვთქვათ, არ გააჯეჯილებს აი ამ იმის შანტაჟისტის ქმედებებს. საქართველომ იმიტომ მიიღო ეხა დადებით რეკომენდაცია, რომ არ უნდა ჩამორჩეს ტრიოს და აქ ჩამოიყვანეს ორბანი. ორი დღე ქეიფობდა ამ ადამიანს მეფე შეარგოს და მოგცეს დაპირება, რომ საქართველოს საკითხს 26 ქვეყანა თუ არა მარტო ორბანი მარტო გაიტანს ამ საკითხს. ეხა რას ვხედავ ჩვენ? პირიქით არის 26 ქვეყანა თანახმარი და ორბანი არის წინააღმდეგი. არ არის გაფართოების პოლიტიკის მომხრე და სამწუხაროა, რომ ქართული ოცნება წამოვიდა ევროპელი სოციალისტებიდან, რომელიც გაფართოებას უჭერს მხარს და წავიდნენ ორბანთან, რომელიც არ არის გაფართოების მომხრე. ამაში ჩანს მათი კეთილი ზრახვები ჭალებში. რაგიკულია ამ შემთხვევაში საქართველოსთვის, რაც არის ამ პროცესში, როდესაც შეველოდებით კანდიდატის სტატუსს, რეალურად არის ის, რომ ადამიანი ამ შემთხვევაში ორბანი, რომელიც წარმოადგენს პრობლემას თავად ევროკავშირისთვის, რომელიც ჩანტაჟისტებით ელაპარაკება ევროკავშირს, რომელიც ახლა ამ განცხადებებით რეალურად ხელს უშლის უკრაინის ევროკავშირში ინტეგრაციას და ზოგადად ევროკავშირის გაფართოებას, არის ერთადერთი მოკავშირე საქართველოს ხელისუფლებისთვის საერთაშორისო ასპარეზზე. ორბანი არის საქართველოს მეგობარი და მას საჯაროდ აქვს გაცხადებული, რომ ევროკავშირში ის მხარს უჭერს საქართველოს ინტეგრაციას, ეს არის ფაქტი. რაც შეეხება კონკრეტულ შეთავაზებას, ჩვენ ვიცით, რომ უნგრეთსა და ევროკავშირს შორის იყო არაერთხელ მოლაპარაკება, რომელიც ყოველთვის შედეგებით დასრულდა ხოლმე და აქედან გამომდინარე დარწმუნებული ვარ, რომ ასევე იქნება პოზიტიური შედეგი. ვიქტორ ორბანი ითხოვს, რომ ევროპულმა საბჭომ 14-15 დეკემბერს არ იმსჯელოს უკრაინის საკითხზე. უნგრეთის ეს ვეტო როგორ აისახება საქართველოს შანსებზე მიიღოს კანდიდატის სტატუსი? ჩვენ ამ კითხვით მიმართეთ უნგრეთის მთავრობას, თუმცა პასუხს ამ დრომდე ველოდებით.